გრძელდება დღის კომენტარი, გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ დეკანოზი სპირიდონ სკიფურიშვილი და გლოცეთ მამაო, მოგესალმებით, მადლობ ჩართვისთვის და გილოცავთ ხარების დღესასწაულს. დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაზიაროთ უფალმა, მეც გილოცავ და მთელ საქართველოს ულოცავ ხარების ბრუნვალე დღესასწაულს. Mama Spiridon, ალბათ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ საუბარი სწორედაც დღევანდელი დღესასწაულის მნიშვნელობაზე. Ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე მართლმადებელი სამყაროსთვის და ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ამ დღეს და მაშინ როდესაც ასეთი დღეები არსებობს და ჩვენ მართლაც გვაქვს მოღმადლა ჩვენს ქვეყანას ასე ვთქვათ უფალმა ყველაფერი კარგი და სასიხარულო განსაკუთრებით იმ სადღესასწაულო დღეებით რომელიც აქვს დედა ეკლესიას, რა თქმა უნდა, უნდა ვიცოდეთ კიდეც მისი მნიშვნელობაც და მეთანხმებით ალბათ და სწორედაც აი ამ მისი მნიშვნელობითა და დატვირთვით უნდა ვიცხოვროთ მთელი ცხოვრების მანძილზე ეკლესიურადაც. რა თქმა უნდა, ამას ვერ ვახერხებთ ახლა და ვერც მედავდებ თავს იმაზე, რომ მაქსიმუმს ვაკეთებ იმისათვის, რომ სულიერად სულიერი სიმშვიდე მოვიპოვოთ და ვიყოთ ღმერთთან ახლოს, მაგრამ მნიშვნელობა ლობა აუცილებელია რომ თითოეულმა ჩვენგანმა გავიხსენოთ ხოლმე მაინც ყველა დღესასწაულის დროს. Მეც მშვიდობა მოხსენ კიდევ ერთხელ გილოცავთ ხარების ამ უდიდეს დღესასწაულს და ხარების სახარებაში ასეთი ერთი ფრაზა არის ატვინევართვით. როდესაც გაბრიელი მთავარანგელოზი გამოეცხადება წმინდა მარიამს, ეუბნება რომ მას შეეძინება. Да. Mi pasuhor, baria mi gatkhoveli iqo am droisdes uke da pasuhobs rom re zogor ikseb rodesas me mamakasi ar vitsi is fakti rom gatkhoveli khali am qitkhvas svams shvili shegezineba o angelozia uneba da mamakasi ar vitsio metqveles da mqitsebuleba imisa martves faktia sakmariso mariam iqo kartuli romas kartulobis zakhtma khonda dadebuli gatkhovebis meritas zakhtma unda და სულიწმინდა მოვიდე შენზე და ძალიან მაღლისა ქფარვიდე შენ. ეს არის პასუხი შეკითხვაზე გაბრიელ მთავარანგელოზის და ამ სიტყვას რო გაიმეო დაიგონებს წმინდა მარიამი, მაშინ ეუბნება ამან ხელისა იყავ ნებისაებ რუფლისა. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ჩემო გვიფასებ აქ რომ იმ დროისათვის მამაკა ქმრის გარეშე შვილის გაჩენა ქვებით იქოლებოდა, ასეთი ქალი მეძაობა და ბრუშობა თითლებოდა და ბრუში დედაკაცი ქვებით იქოლებოდა. მარიამს ახალგაზრდა გოგონა იყო მაშინ ის, არც დაუსვამს კითხვა და არც გაუფიქრებია, რომ ვაიმე მე რაღა მეშველება შეიძლება ქვები ჩამქოლონ, ეგ რომ მოხდეს თავი როგორ გადავირჩინო. მსგავსი რამ არც უფიქრია და მით უმეტეს არც კითხვა დაუსვამს. ერთ-ერთი კითხვა, რაც მან დასვა, აღთქმა მაქვს დადებული და ეს აღთქმის დარღვე არ თქვა როგორ უნდა დავარღვიო, რატომ უნდა დავარღვიო. ამის აღსნა ითხოვა წმინდა მარიამმა. და ჩვენ კიდე როდესაც გვაქვს რაღაც პრობლემები და პარალელი გავავლო, დავაკავშირო ჩვენი ცხოვრებას, ჩვენი თანამედროვე ეპოქას, რაღაც პრობლემები, რაღაც განსაცდელები გვაქვს, ხედავ სიმართლესა და ტყუილს, ხედავ ჭეშმარიტებასა და ტყუილს და ვიცით, ხვდებით, რომ თუ კი დავდგები სიმართლისა და ჭეშმარიტების მხარეზე, ჩვენ რაღაც პრობლემები შეგვექმნება, ან შვილ სამსახურიდან გამოუშვებენ, ან შობელს, ან მეუღლეს, ან თავად ჩვენ რაღაც დაფინანსება შეგვეწყდება და რაღაც მსგავსი რა, ან ვიღაც საყვედურს გვეტყვის, ამ დროს ვიცით რა არის ჭეშმარიტება და ჩვენ ამის გამო, რაღაც მიწიოები, საზრდაების გამო უარს ვამბობ ჭეშმარიტების დადასტურებაზე და ჭეშმარიტებისა და სიმართლის მხარეზე დადგომაზე. არ შეიძლება ამ დროს შევიწოდებოდეთ ქრისტიანებად. აი წმინდა მარიამის საქციელი ქმედება, მას არ დაუქია კითხვა, რამე შველება მე, რომ შეიძლება ჩამქონ სიკვდილის სამხრეთში და შეიძლება მარიამი და მიუხედავად იმისა და იყო კიდეს როცა შეეძინება, როცა და იშობა მაცხოვარი ჩვენი 2 წელს იყო იესო ქრისტე და კიდე პატარა რომ დევნაში იყვნენ წმინდა ოჯახი, ეგვიპტეში წავიდნენ და ჩვენც ასე ვართ, ჩემო ქართველებო, უნდა ვიცოდეთ ეს ქრისტიანობა მარტო ჯურის დანახვაზე, პირის გარასახვა და ტაძარში დიდღესასწაულებზე მისვლა არ არის. ქრისტიანობა არის ცხოვრების წესი და არა თქვა რიტუალური რაღაც შესრულება.
თუმცა რა თქმა უნდა რიტუალი აუცილებელი ამას თავისი დაკვირთვა კაი გაგება რიტუალი რიტუალი არ არის წირვალოცვა მაგრამ ეს საიდუმლოება ხდება საიდუმლოება მაგრამ აქ ანუ გარეგნული ქმედება წირვაზე სიარული პირის გარასახავს ეს არის გარეგნული სარწმუნოება რა თქმა უნდა საჭიროა მაგრამ მნიშვნელოვანია შინაგან აღწამდე ჩვენ და ცხოვრების წესია ქრისტიანობა უპირველეს ყოვლისა ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ მოკართველებოდა როდესაც ჩვენ ხედავ, რომ მიმდინარეობს ქვეყანაში სიბინძურის კულტივირება, მიმდინარეობს გარყვნილების პროპაგანდა, მიმდინარეობს ნარკოტიკების ლეგალიზაცია, მიმდინარეობს რა კაზინოები მძარცობა ქვეყანა და იღუპება, სოფელები სარიელდება, ბავშვი აღარ დადის პრობლემში, ამას ხედავ და ვიცით მიზეზი რაც არის, თუ არ ვიცით და გამოვიკლოთ რატოს ასე, ვიცით მიზეზი რაც არის, მაგრამ ხმას არ ვიღებ. იმის გამო რომ ვაიდა ურთიერთობა გავაფუჭო ხელისუფლებასთან ასე და ასე შემდგომ ამას მოდი უფრო ზუსტად ვთქვათ საეკლესიო ტერმინს გამოვიყენებ ამას სოფლის ძლიერებთან ძლიერებასთან ამას სოფლის ძალასთან მამონასთან არ გამიგუშვით ურთიერთობა და ამ დროს გვინდა რომ ქრისტიანად ვიწოდებოდეთ ნურას უკაცრავად შემოგვიფასებო არა ხარ ქრისტიანი როდესაც ასე ფიქრო ქრისტიანობა ნიშნავს დაადასტურო ჭეშმარიტება დადგე ჭეშმარიტების მხარეზე და არც კი დაეჭვდე რომ ჭეშმარიტების მხარეზე დადგომის შემთხვევაში საფრთხე დაგემუქრება თუ არა ეს საფრთხე თუ საჭიროა საფრთხე თვის სახელის დიდებისათვის და ჩვენი სამშობლოსათვის იყოს ბატონო საფრთხე ჩვენ არც მაგისის არ უნდა შეგვეშინდეს მამას ფერიჯონ ახლა რომ შევეხოთ მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს აი ძალიან აქტიურად განიხილება დღეს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის შემოbrunება ჩვენ ხედავთ რომ ქართული ოცნება თითქოს და გადაიწყო კონსერვატიულ რელსებზე ეროვნულობის გზას ადგას თუ შეიძლება ამას ასე უწოდოთ და ფაქტი ის არის რომ ისინი პარალელურ რეჟიმში ახორციელებენ ზეწოლას კონსერვატიულ ფლანგზე როგორ შეაფასებდით თავად ამ ახალ ასე ვთქვათ სახეცვლილებას ქართული ოცნების რამდენად არის ეს დამაჯერებელი და ზოგადად ის რომ კანონპროექტი რომელმაც ფაქტობრივად სერიოზული არეულობა გამოიწვია ქვეყანაში და საბოლოო ჯამში ერთი ადამიანი დაისაჯა ამისთვის შვიდი რომ ამარტის მოვლენებს გულისხმობ ჩვენ ვხედავთ უკვე რომ რადიკალები კვლავ მსგავსი სცენარისთვის ემზადებიან აი როგორ ფიქრობთ როგორ განვითარდება მოვლენები და როგორ უნდა იყოს თავად გზა კონსერვატიული ფლანგისა, რომელმაც ძალიან დიდ ზეწოლას უნდა გაუძლოს სავარაუდოდ არჩევნებამდე, რადგან წინა საარჩევნო აქტიურობა უკვე დაწყებულია ყველა მხრივ. მეც მშვიდობა მოგცეთ, აი წმინდა წელში მაცხოვრის ასეთი სიტყვებია, იყავი მეცნიერი ვითარცა გველი და უმაკო ვითარცა ტრედი. მეცნიერ გველივით მეცნიერება კიდე რას ნიშნავს? აი იცოდე შენ სიმბლო რა ხდება. მოდი შევაფასოთ მდგომარეობა ჩვენ გეოპოლიტიკური ვითარება მოდი ორი ციტატები რა თქმა უნდა ჩვენ სიგურ ასტრიალებს დასავლეთი დაინტერესებული არის თავის კონკურენტ სახელმწიფო რუსეთის ირგვლივ ანთოს ცეცხლი დაუკრებელი ერთი ადგილზე ცეცხლი ანთებულია გიზგიზებს 900,000 უკრაინელია მარტო ჯარისკაცი დაღუპული უკვე ერთ მხარეზე და მეორე მხარეზე რუსეთის მხარეზე და ასევე არის მშვიდი რა თქმა უნდა და ხელსაყრელია დასავლეთისთვის თუკი მეორე ფრონტი გაეხსნება რუსეთს მის კონკურენტს ეს ამით საქმეს აკეთებს ის თავის საქმეს აი ახლა ცუდია კაია ასე კი არ შეფასებას ვაკეთებ რაც არის რეალობა ესა გეოპოლიტიკური ვითარება ის რომ დასავლეთ ჩვენ რაღაც კავშირში უნდა შეგვიყვანონ და რაღაცა ეს არის პატარა ბავშვებისთვის პატარა ბავშვებსაც ვერ მოატყუებ ასე ვისაც ამის ჯერავს მეცვა თავისით იაროს მათთან ურთიერთობის სურვილი არ ამაქვს ამიტომ ნახეთ 12 წელიწადია ოცნება ხელისუფლებაშია ოცნება როგორი პოლიტიკური გაერთიანება ოცნება არის იდეის გარეშე მას არ აქვს რაღაც იდეა აი იდეის გარეშე არსებული გაერთიანება ის შეიქმნა და 12-ში ხალხმა ხმა მისცა იმისთვის რომ ის ზალა რომელიც მანამდე მართავდა ქვეყანას ის ზალა მოეცილებინა და ეს მიზანი შესრულდა.
მაგრამ ამის შემდგომ უკვე ოსმალებმა შეაფასა რა მდგომარეობა მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო 12 წლის განმავლობაში ყველა არჩევნებზე, რომ ნაციონალური მოძრაობის სახით და კერძოდ მიშა სააკაშვილის სახით რაღაც ბუა ყოფილიყო, შეფასებულიყო და მოვა ბუა და შეხჭამთ მე თუ ხვას არ მომწევთ. 12 წელიწადი ოცნებამ აშენა ლგბტ საქართველო. 12 წელიწადი ოცნებამ აშენა ნარკომანიით ჩაძირული ახალგაზრდობა. 12 წელიწადი ოცნებამ აშენა კაზინოებით გაუბედურებული ქვეყანა. 12 წელიწადი ოცნებამ გენოციდი მოუწყო საქართველოს დასარიელ და სოფლები. და გამოკეთდა, დაუშვა გამოკეთდა. გამოკეთებული და მონანული, მე ვიცი, აღსარებას რო ამბობ, სრემლე მდინარე და როცა იმ ცხოვრებას ცვლის და იცვლება. ისევ ძალაუფლება რო გინდა და უბრალოდ პლასტიკა რო შეცვალე, გამოკეთებული კი ახალ, მარყუარა ხარ ჩვეულებრივად, შემთთვის მაგალითად ოცნება არის ჩვეულებრივი ისეთი პოლიტიკური ძალა, რომელიც გუშ მთელ 12 წლის განმავლობაში გენოციდს ახორციელებდა საქართველოში დასავლეთის მითითებით, რა თქმა უნდა. და დღეს იმიტომ კი არ კონსერვატორდება და ქრისტიანდება და რაღაცა რომ გამოსწორდა სინამდვილეში, მანამდე თუ კი ლიბერალიზმი და ლიბერალური და ქვეყნის გენოციდით შეიძლებოდა ხელისუფლების შენარჩუნება, ჩათვალა ხელმძღვანელობა, მოწმის ხელმძღვანელობა, რომ დღეს კონსერვატორული ტექსტებით შეიძლება ხელისუფლების შენარჩუნება. და მაგრამ ნახეთ, მაგრამ 12 წელიწადი რომ შენ შექმენი შენს მხარდამჭერებში რიგით რა ხრის ვიცეებს არ გულისხმობ, პარლამენტარები, მინისტრები, გავლენიანი ეგრეთ წოდებული პროპაგანდისტები, უმრავლესობა არის ლიბერალი პროდასავლელი ოცნებისტები. ორი წლის წინ ჩემო ძვირფასო ქართველო ერო, 8 ივლისის მონაწილე ერო, 2 ივლისის მონაწილე ერო, ორი წლის წინ რომელი უფრო მეტად გვიპირისპირებოდა, ოცნებისტი პროდასავლელები თუ ნაცი პროდასავლელები, რომელი რომელსო ხო ასია, მათი გამოკეთება მე არ მჯერა ეს. მაგრამ მე იცის, აი არა ვარ დარწმუნებული ეგენი შეძლებენ ამ კანონის მიღებას. ჩემი აზრით, რადგან მეკითხები და ჩემ მას ვამბობ, ძალიან კრიტიკულად უყურებ ამ მდგომარეობას და ფრთხილად, ოცნებისთვის საშიში არ არის ეგრეთ წოდებული კოლექტიური ნაცები. მათ ყველა არჩევნებზე ამარცხებენ ეგენი. ოცნებისთვის საშიში არის მზარდი კონსერვატორები. ამიტომ ეგრეთ წოდებული ლგბტ კანონი შემოაგდეს, ეს ეგრეთ წოდებული გეი პროდასავლელები, კოლექტიური ნაცები, ენჯოუშნიკები, ტელევიზიები არ აყვნენ, მერე წამოწიეს ეგრეთ წოდებული აგენტების კანონი, შაშენ აგენტების კანონი ერქვა და დღეს ახლა სხვა კანონი შეუცვალეს ეს სახელი, ხო, მაგრამ ტექსტი ერთიანივე წამოწიეს და აქ უკვე ახმაურდა დასავლეთიდან, დასავლეთ აღმართა თუ არა ადგილობრივი ხალხი, ახლა ისი გამოსვლელი არის საერთოდ ადგილობრივ პროდასავლელებს საერთოდ აპელანტერებს აჭვი აჭამე და ხელფასები აძლევ ფული მიეცი და ინტერესები არ აქვს დასავლეთმა მიგიტება თქვა, ეგენის გააქტიურდებიან. მაგრამ საქმე რაშია, იცით, ოცნებიას მიზანი ჩემი აზრით, მე არ გამოვრიცხავ, ჩემი ვარაუდით არის, რომ ამ თემაში ჩაერთოს კონსერვატორები და კონსერვატორების ხელით იქნეს განეიტრალებული ეს გეი პროდასავლელები და შემდგომ ოცნებამ, როგორც ხელისუფლებამ, კონსერვატორები მოხსნა საარჩევნო მარათონიდან, როგორც ქუჩის აგრესორები, რატო ჩვენ ცემისა და ძალადობის მოწინააღმდეგეები ვართ, ოცნება ამ ტექსტით თქვის, ხოლო ნაცემს არჩევნებში მოუგებს. მე ვფიქრობ, რომ ოცნების ერთ-ერთი ვერსია, გათვლა ვარიანტის ეს არის. ამიტომ ჩვენმა ფლანგმა ფრთხილად უნდა გადადგას ნაბიჯები, ვარ დაგვავიწყდეს, შემო მეგობრებო, რომ ოცნება აკეთებს, ოცნებას აქვს შესაძლებლობა, როგორც ხელისუფლება და იმიტომ შესაძლებლობა რაღაც პროვოკაციები მოაწყოს. და ნაცებს ნაკლებად, ანუ დასავლეთსაც აქვს, რა თქმა უნდა, თავის აგენტურები და მათაც შეუძლია, მაგრამ ამიტომ თუ კი გვექნება უფრო მეტად სიფრთხილე და ჩვენი ჩართვა, აი როგორ ჩარჩან საუბრობდით, მე იგივე აზრზე ვარ, ჩვენი ჩართვა, ჩვენი ფლანგი ჩართვა ამ ეგრეთ წოდებული ნაცკოცულ პიმპოკში უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, თუ კი იმდენად შეუტევს გეი პროპაგანდი დასავლეთის აგრესიული გეიმონები ხელისუფლებას, რომ ჩამოშლის პროცესი რო იქნება ოცნება.
Oțneva roșas, mi-am ședzile, suge, tu ghea să am regim de miua, mașini unde au vaciuenot, da sau le țați, adghilobriu, am gay propagandist, gay activist, țați, rogor, cuciuri, jargonie, vinari, sacartolo și biza. Unde au vaciuenot, este sacartolo, are zhiseuli, casebi, da, ojahis, dedebi, sacartolo, dar ce vei namas, ar zvihat parisevel, netrove, Heli suplava și mocala tebul, ragați, ama soplis monas broțut, daut, mă, ta cu canas, dar sunt gay propagandiste, romle pisat, undat, egrețo de muli, prodasaulele, prodasaulele, bardai, cargos, da, grante, mi modiorez, da, modiorez. Mel picro, upro, metri simtrilia, satiro, da, dar sunt de muli, varom, ama simtrilez, gamo, uice, sunt ceri planghida. Ela și-am trăva și, da, na, țarul n-ai gos, era în abicei, s-ar da, e că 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 s-ar da, Te ai răcea greba, măsăud nel săptămâni. Psham tunda cel care bate propagandism chridan. Ai țin nev chedat rom. Ai dasauletisă. Șeș poate bazit o sis momentirom. Talian martivat ikne bău cu ec anunșe saba misad gândrete. Ai misad turas ai misa xureba mati pina să bise cartolăși. Ham ojachis institutis chamșuas eclesis discreditatia stara să corolea. Am trolat ყველა სფეროში ამ თავიანთი საცეცების გამრავლებას, ასე ვთქვათ. Როგორ ფიქრობთ, აი ამ ყველაფრის წინააღმდეგ ბრძოლა რამდენად გართულდება თუნდაც წინა საარჩევნოთ, რადგანაც დღეს ყველა არის ორიენტირებული იმაზე, ყველა პოლიტიკური ძალა, როგორ მოახდინოს ამ მრჩევლის გულის მოგება, როგორ მოხდება ეს და რა იქნება ის განმაპირობებელი, ძირითადი განმაპირობებელი ამ რაც ამ ჩელზე გავლენას მოახდენს გულისხმობ სასიკეთოთ წელს მე მგონი ვფიქრობ რომ ყველაზე განსხვავებული და განსაკუთრებული არჩევნები გვექნება ჯერ ერთი ეს მოხდება სულ სხვა ფორმატში ელექტრონული გზით და ეს არის პირველი შემთხვევა ჩვენს პოლიტიკურ დღესასწრებში რომ მსგავსი არჩევნები გვექნება მაგრამ პლუს ამას განწყობებიც უკვე სხვანაირია ვიდრე ეს იყო წლების წინ 4 წლის წინ თუნდაც Absolut, ghetahvebit, ima baci rom, dar e cam scobul acelui, e cam scobul lui Mașin Gomaro, stroma, eronul, conservatorul, zala, ucă, cargat, pormirebulia, da, s-a cumulat, din ședex, da, de psi, de ședex, ședex, gaua, nabici, nabici, goni, jurat, mokvede, se organizația, maglobarbet, da, tam paralelul, heli supleba, sau și sulelul, nabici, evit, mă spalem și, da, mă hmare, va ghideți. Imitor, ase dros, Dalian, Didi, Beuri, Șestome, Biari, Savara, Odo, Heli, Sublem, Spridar, Mohteba, Bia, Dașueba. Da, dacă mă unde ești, ești scuze, dar asta am scars. Acum, me, ai calone, mi se mire, va se stilo. Ne tvați că sunt miros. Am Heli, Sublem, am scalone, mi-e ti calone, este neore calone. Acum, mi-e picro, bro, e scargia, va da stule, bro, cargia, tu e scalone, mi-e da mire buli. Acum, mi-e picro, bro, Tuki ჩვენ ქვეყანას უნდა პროგრესი იყოს ზნეობრივი მორალური კუთხით აუცილებელია მთლიანად კონსტიტუცია შეიცვალოს და რა კუთხით ეს კონსტიტუცია არის ლიბერალური რას გულისხმობა ლიბერალური უნდა ცენტრალური კონსტიტუცია ცენტრალური ღერძი არის ადამიანის უფლებები ერთი შეხედვით კარგი არის კი ბატონო Magram, mi-o picro pro, Constituție, Sutri, unde ai fost o jahuri și rebule pe mine. Am intrat la azi, gulis, unde era ca în sfârșit, am intrat la azi, gulis, ca un șoc has. Adamian, suple pe mine, ca un dinare liberaluri, ideologii, ca un dinare. Haza, rasa sa abo, liberale, ce mi se uli, ce mi e, dar rasa sa mi dai, ma zuza, rasa sa mi dai, ma șeuiș hapune, vina și da, rasuiza, mă vorbiți hore. Martaliaria, იმიტომ ლიბერალური ღირებულებები ეგრიან მაგრამ ოჯახური ინსტიტუტი ან ოჯახური ღირებულებები თუ იქნება ღერძი კონსტიტუციის ოჯახური მდგომარეობიდან გამომდინარე ჩემი სხეული კი ბატონო ჩემია მაგრამ მარტო ჩემი არ არის ჩემი თავი ეკუთვნის შობლებს მეუღლეს დედმამიშვილებს შვილებს და მე ვქცევს აღარ მომ ოჯახ წევრებს და ლაპარაკი და
სახელმწიფო უნდა ამიგზალოს მე ისეთ ქმედება, რომლის ქმედების შედეგად ჩემი ოჯახის წევრები იქნებიან გაუბედურებულები. Მაგალითად, რომელი მშობელია, რომ შვილი უნდა ნარკომანი ყავდეს. Imaș ce unda gai bruo, cuoli, da ce mi-a uple mario, morți gavi că ce-am tu, am plas morți am tu, ras ca ube dură ma cuia sa helebi, ma gram, nu ras tu ca trăvat, oja ki se urebi, tu ki ube dură de ba, ce ni crede bi, sa helebi, va se crede bun agi gzalos. Amitom, ai es ai, da, adulat, treba uke, ce mi-a uple, scoat anone bi, da la geba, sa helebi, bruo, ce hobi sa da urte, tobe bi se, anone bi. Rom, რაც მინდა იმას ვაკეთებ კი არა, რაც ჩემი ოჯახის ინტერესებს ეწინააღმდეგება და რაც ქვეყნის ინტერესებს ეწინააღმდეგება, მე ამის უფლება არ უნდა მქონდეს. Და თუ ასე და ეს უნდა მოხდეს და მიიღებს თუ არა ამ კანონებს ქართული ოცნება, ერთმანეთს გნას რომ მიიღოს. Მაგრამ მე ძალიან ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ქართულ ოცნებაშია თვითონ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანები, რომლებიც უშუალოდ დასავლეთის გარეშე ალბათ ავიცით და თავს მოიკლავენ. Да. А, საქმე იმაშია რომ დასავლეთის გარეშე, რა თქმა უნდა, ისინი თავს მოიკლავენ, როცა ფინანსები არ შემოედინება იმ რაოდენობით, რაც მათ ყოფნით თუ ასე ვთქვათ, მათი დღის წესრიგის შექმნისთვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, ისინი მართლაც ამას ძალიან მძაფრად განიცდიან. Აი, 7-8 მარტის მოვლენების გამეორება, აი ჩვენ ვხედავთ უკვე, რომ ფაქტობრივად მზადება არის დაწყებული. ჯერ კიდევ LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ, როგორც კი დაიწყო ქართულმა ოცნებამ გაჟღერება ინიციატივებისა, რა თქმა უნდა, იმ წამსო ჩვენ ნახეთ, რომ გააქტიურდნენ ლიბერალური დღის წესრიგის შემქმნელები და სემინარებსაც კი მართავდნენ იმისთვის, რომ შეემუშავებინათ გარკვეული გეგმა ამ ყველაფრის წინა აღმდეგ. Რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა 7-8 მარტის მოვლენების გამეორება, მაგრამ ალბათ არსებობს დიდი ალბათობა მსგავსი მოვლენების განმეორებისა, ხომ? ეს ამ ყველაფერს, აი ჩვენ ნახეთ, რომ არავინ დასჯილა ამ არეულობის მოწყობისთვის, მხოლოდ ერთი ადამიანი დაისაჯა მაშინ, როცა ძალიან მარტივი იყო იმ ადამიანების იდენტიფიცირება, ვინც იღებდა მონაწილეობას ამ არეულობის ორგანიზებაში. Ბაში ხელისუფლება მაშინ უკა დაიხია, რადგან ნუ როგორც თავად აღნიშნეს, ვითარების გამწვევა არ უნდოდათ და ასევე დღესაც აღნიშნავენ იმას, რომ დაბრუნებას არ აპირებდნენ ზოგადად ამ კანონის, მაგრამ ნუ რეალობა აღმოჩნდა სხვანაირი. Ახლა უკვე ლიბერალები სვავენ საკითხს ასე, რომ შესაძლებელია ჩვენ ევროკავშირის წევრობაზე ზოგადად უარიც თქვათ, თუ ამ კანონს მიიღებენ. აი, რამდენად გადის ეს ყველაფერი ევროკავშირის წევრობა არ წევრობაზე, ის რომ სტატუსი შეიძლება მალე უკან წაიღონ და ამ სტატუსის გარეშეც დავრჩეთ. ეს ყველაფერი ცოტა არ იყოს და სასაცილო ჟღერს, მაგრამ ფაქტია, რომ რადიკალებს სურთ ზოგადად არეულობის მოწყობა ქვეყანაში და ამისთვის არიან ისინი. ისინი არა ოპოზიციას წარმოადგენენ, არა თუ ქვეყნის სასიკეთოთ რამეს აკეთებენ, არამედ არეულობის სცენარებს გეგმავენ, ხო? აი ამ ყველაფერს როგორ ფიქრობთ, როგორ გაუძლებს ქართული ოცნება ეს გაკონსერვატორებული ქართული ოცნება? Მე ვისურვებდი რომ გაუძლოს, იმიტომ კი არა რომ ოცნებაზე მზედამთვარი ამომდის, მაგრამ ხელისუფლება არის. ნებისმიერი სახის ხელისუფლების რყევები უბრალო ადამიანების კისერზე და ზურგზე გადადის. რიგით უბრალო ადამიანები გაუბედურდებია და პირობები და მდგომარეობა ისე და მძიმე კიდევ უფრო მეტად დამძიმდება. მე ვისურვებდი რომ გაუძლოს, მაგრამ გაუძლებს თუ არა არ ვიცი, ვერ გეტყვით. ძალიან ეჭვმეპარება. ოცნებას მოუწევს რა, თუ კი ამ კანონს შეეცება მიიღოს, ჯერ კაი დაუშვათ მიიღოს, ჯერ ეჭვება რომ ხმები შეაგროვოს ოცნების მომხრეებში და პარლამენტში, მაგრამ დაუშვათ კანონი გაეძინა და მერე პრეზიდენტი ვეტოს დაადებს. მე პრეზიდენტი ვეტო ექნება დასაძლევი, ეს ერთი. Ანუ სამართლოს შედეგ ვაკი არ ჭირდება, მარტო პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის რაოდენობის ცნობი ჭირდება. ეს ერთი. მერე 7-8 მარტის აქციები გამეორდება, შარშარ პირველ დღეებში 200 ადამიანამდე იყო დაკავებული. ეს ხალხსა დასაკავებელი ხალხი კიდე ეყოლებათ. 200 შარშა ყავდა, წლეულს შეიძლება 400 ყავდეთ. ამიტომ რამდენად მზათა ხელისუფლება, რომ რეპრესია, ეს რეპრესიები ქვია უკვე ამას,
რა თქმა უნდა, რეპრესიები არის დადებითი და არის უარყოფითიც. Ამ გაგებით შეიძლება შეხედო, კი ბატონო, მაგრამ საერთოდ სახელმწიფო რეპრესიული მანქანა არის, საერთოდ. Da, randevul este uzi, iar resursi, oțneba, șesazlăba, rog, ishalhi, rog, dai, da, ca, șașanele lui Darg, tramul a șobit în Ucran. Imitor, tormedi, celizadia, oțnevi, martuloba, slambop, hasuzo, tormedi, celizadia, ce mă cartulebu, canoni, ari marto, cuventus, vins cartulobs, vins cristianos, canoni, mag, trangisus, ararsibus. Agi, raha, magalta, ceni, zurada, Gheorghiro, Gheorghe Gheorghe Gheorghe, საქმერო აღძრეს და რადევაც აუყენეს. Jo თვითონ მოგივარდნენ და მერე შეგდებენ რას, კაცო. Სახლში რო ვინმე მომივარდეს, სახლე შეკრების ადგილია, ხო? ვიღაცა მოდის და ხდება ჩხუბი იქ და ახეთ მემიყენებ კიდევ რას. Ეგეც რამე ყარ არსებობს. Აგეთი ეგეთი შემთხვევები პარლამენტში სულ უბრახულებენ ერთმანეთს. De visi ramde care au parlament ubracul ubracul nu ramde nici sudat, xovel trei dilga sa camomde. Aha, bine rovi, oi dar ca arga vasele. Mara, tuiton, iig tuiton, cuțașina scoxteba, cuțașina scoxteba ro, dacte bine nartse, zbaga dar melia da bokeria ro, iar agoria le zir, omkes. Vin vezi brali, tau ca nes brali, tu me brali sa care vezi bokeria ro, mara. Marto, ce întrui sa se bol canonim. Amitom, ისრობა წავა ამ საქმეზე ბოლომდე, ნახოთ, მე ვისურვებდი, რომ ხელისუფლებამ შეძლოს და არჩევნებამდე მივიდეთ მშვიდობიანად ქვეყანა. Მე ამას ვისურვებდი, რა თქმა უნდა. Მაგრამ ძალიან ეჭვმეპარება. Ოცნება ფიქრობ უკან დაიხეს, კვლავ, იმიტომ რომ ამ ჯგუფს ახლა ვიც ყავს ჩვენ ხელისუფლებაში. Rame sahi idia da principii care da imi sa rogor me heli super bașe în acel don larga acelit. Deci ce mi-a zis esia. Teac. Ai răcit ce va conserva un plan să se întoarcă să iau cort suicid concretul a zugdi din episodul tânde a cășirea vit casa ce ure bolia cu care mes cana ce nirat să cal zugdi din raionul masă să mărtom cam o ita na dar cort lidera bici a câte mengans cade băs să cerce viti să mărtlis arse bobiski de verti dasturia să cartul e ochi nu bismir de am cu drăbuli cerce viti să mărtali orma ki standardi dar at cum unda ის მოქმედებები, რაც ერთმნიშვნელოვნად მიანიშნებს, რომ არათუ სამართლიანობა დამკვიდრდა, არამედ პირიქით უსამართლობის დამკვიდრებას შეეწყო ხელი ქართული ოცნების პირობებში. Აი ამ ყველაფრის საპირისპიროდ რა უნდა მოხდეს, რომ სწორედაც განწყობები, რაც არის დღეს ქართულ ხალხში, ის განწყობები, რაც თრგუნავს მათ და რაც მართლაც უსამართლობასთან ასოცირდება, განიმუხტოს და როგორი უნდა იყოს თუნდაც ერთ-ერთი პოლიტიკური, თუნდაც კონსერვატიული მოძრაობის ის მთავარი გზავნილები, რაც აი ამ კონკრეტული უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლას, ასე ვთქვათ, უსამართლობის განცდას უკვე აღმოფხვრის საზოგადოებაში და პირიქით ხელს შეუწყობს სწორედაც სამართლიანობის დამკვიდრებას. Რაც ვერ გააკეთა ქართულმა ოცნებამ, მთავარი დანაპირები. Ai mașe, e tocmai să pasă să fie rog, dacă am ascuns, da, data tu ești ca și eti episod, iar mata rebelce zis, data tu ești ca, da. Da, și suplele mele din Ligi Sik sau Barda, da, ta vom sau ca și cofer, e tocmai bilo. Asta mi-e în titlul meu, asta e supali. Anu, ce e, rașem tocmai și ca da, la hauta, ca oare cu am o de burtres. Ce e în titlul, nu da, vot, ta e supali. Anu, ești că ho nergave, nase. Magatic, este bit chiar un avicolo, ce e un avicolo, ce e un cristianul, este bit ce e un avicolo, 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 ce e Arău, uite, așa cum ai zis, gira unde gadai, halda, vei ta hmebi poziția și. Da, aseti, vașcațuri, poziții, mohta, is, drept de rață, mohta, es, conservatorii, eronului, clangism, șenebloba,
რაც მოხდა დღემდე, ხო, ზუსტად ასეთი ვაჟკაცური პოზიციებით მოხდა. ჩვენი გამარჯვება, აი, რა მინდა ესე თქვა, ჩვენი თუ დავმარცხებით, რაც მხოლოდ თეორიაშია, იმიტომ კი არ დავმარცხებით, ჩემო ქართველებო, რომ წერი ძლიერია. აი, ეს ხშირად ვამბობდა, კიდე ერთხელ გავიმეორე. იმიტომ დავმარცხებით, თუკი ბრძოლა შევწყვეტ და ვაჟკაცობაზე თავხელს ავიღებთ. Თორემ ნების არ არსებობს მტრის სიძლიერე, რომელიც გადალახვას და გატეხვას ვერ შევძლებთ. Tuki tavaria, ჩვენ ვიქნებით წმენით ძლიერი, რომ ჩვენ სიტყვას ფასმივცემთ და ჩვენ არ შეგვეშინდება, არ შეგვეშინდება მიუხედავად იმისა, რა სიძლიერის წერია ჩვენ წინ. უეჭველი გავიმარჯვებ და ეს ჩანს ჩვენს ფლანგში, ჩემს ივლი მე ვისაც ხედავ, 8 ივლისის ხალხი იქ იყო. Არავის არავი ჩვენთაგანი არ ფიქრობს იმას, რომ ჩვენ დავმარცხდებით. ჩვენი ჩვენი გამჩერებელი, აი, ვიგემის ამბობდნენ და ასე მე მგონია ჩემს სიტყვებს ახმოვანებენ ხოლმე. ჩვენი გამჩერებელი საქართველოში არ არსებობს არანაირი ძალა. დროის ამბავია. ხოლო დროის ამბავია, თავარია მოთმინებად, ნელა-ნელა მშვიდობიანად და მოთმინებით. მოთმინებით იმიტომ კი არა, თქვა წეს მოუთმინო რაღაცები და გაუტარ, არა. აი, მოთმინებით, რომ ემოციურად არ განავყოთ, დაბიჯებით, ანუ წერს ქულები არ დაუწეროთ. ამ ამგაგებით ვაბო მოთმინებად. ჩვენ უეჭველი ავაშირებთ ისე საქართველოს, რომელიც გამოყენებული იქნება იმ ესეთ კანონებზე, რომელთა საფუძველი და ბალავერი იქნება ზნეობა და მორალი, ოჯახური ღირებულებები, იქნება ჩვენი ისტორიისადმი პატივისცემა, ჩვენი მომავლის შენება, ეს ისტორიის სიყვარული. ღირსეულ ვაჟკაცებად ბიჭების დაზრდა, ოჯახის დედებად გოგონების დაზრდა, ჩვენ ავაშენებთ ასე საქართველოს. ჩვენ ამის პერსპექტივა გვაქვს და ჩვენ ამ პერსპექტივას არ გავუშვებთ ხელიდან. გარდაულად ასე იქნება, ამაში დარწმუნებული ვარ. Დიდი მადლობა მამა სპირიდონ შევახდენებ ჩვენს მაყურებელს დეკანოზ ისპირიდონ კიფურიშვილი გვერდებოდა პირდაპირ და შეამოიწურა მიცხაცემისათვის განკუთვნილი დრო შეგახსენებთ რომ მე მაცაცო ქახოკიძე მუშაობდი თქვენთვის საღამომდე გემშვიდობებით დროებით